ოდესმე გიფიქრიათ, არის თუ არა ეს სამყარო მართლაც ერთი გიგანტური ციხე? საშინელი კითხვა არა? მიუხედავად ამისა, ეს არის კონცეფცია, რომელიც სერიოზულად შემოგთავაზა მე-19 საუკუნის ფილოსოფოსმა არტურ შოპენჰაუერმა. ხედავთ, შოპენჰაუერს საკმაოდ პირკუში შეხედულება ჰქონდა ცხოვრებაზე. მისი აზრით თითოეული ჩვენგანი პატიმარია, სამყაროს უნებლიე ბინადარი, რომლის ნაწილიც არ უნდა და რომ ყოფილიყო. ის ამტკიცებდა, რომ ჩვენ ყველანი დაბმული ვართ დროისა და სივრცის შეზღუდვებით, რომლებიც ჩაკეტილია ჩვენი არსებობის ფარგლებში. ჩვენ არ შეგვიძლია უბრალოდ ავიღოთ და დავტოვოთ ეს სამყარო, როცა გვინდა. არა, ჩვენ დავრჩებით აქ სანამ ჩვენი სემესტრი არ დასრულდება, ან სანამ არ გადავწყვეთ, რომ ეს ასე თუ ისე დასრულდეს. მაგრამ ის, რაც ამ ეგზისტენციალურ ციხეს მართლაც შემაშფოთებელს ხდის, არის ტანჯვის მუდმივი ნაკადი, რომელიც ყოველ დღეს მოაქვს. ტრაგედია, შფოთვა, უბედურება არის ყოველდღიური პური არსებობის ამ ციხეში. ყოველი მზის ამოსვლა და ჩასვლა, ყოველი მოქანცული წამი გვაახლოვებს გარდაუვალ დასასრულთან, სიკვდილთან. და ამ ფარგლებში, მოკვდაობის ამ კედლებში, ჩვენ განვიცდით ტკივილსა და დეპრივაციის დაუნდობელ შეტევას. შოპენჰაუერი არ ცდილობდა გაეფერადებინა ცხოვრება, დაეხატა მსოფლიო ისეთი, როგორც სინამდვილეში არ არის. მან წარმოადგინა ცხოვრება ისე, როგორც თავად დაინახა. ციხე, რომელიც ჩვენ არ აღგვირჩევია, არც მასში არსებობა და მით უმეტეს ტანჯვა. ჩვენ ყველანი პატიმრები ვართ, ყველანი ვიხდით პატიმრობის ჩვენს ვადას, ყველა ებრძვის საკუთარ ტკივილს და მიმდინარეობს ბრძოლა გადარჩენისთვის. ეს არის პერსპექტივა, რომელიც შეიძლება ცივი, თუნდაც მკაცრი ჩანდეს. მაგრამ სწორედ ეს პერსპექტივა გვაიძულებს ჩვენი არსებობის რეალობის წინაშე დავდგეთ. ჭეშმარიტად ვებრძოლოთ ადამიანის მდგომარეობას. ახლა, როდესაც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ არსებობის ეს საკმაოდ პირკუში შეხედულება, მოდით ჩაუღმავდეთ იმ ადამიანის აზრებს, ვინც ეს შემოგთავაზა. ფილოსოფოსი არტურ შოპენჰაუერი. არტურ შოპენჰაუერი, პესიმიზმის ფილოსოფიის სინონიმი სახელი, ფიგურა, რომელმაც პოპულარობა მოიპოვა მე-19 საუკუნეში. შოპენჰაუერი დაიბადა 1798 წელს ქალაქ დანცინგში, რომელიც ახლა პოლონეთში გდანსკის სახელით არის ცნობილი. ის იყო ფილოსოფოსი, რომელიც ძლიერ გავლენას ახდენდა ემანუელ კანტის ნაშრომებზე და უპანიშადებზე, ინდუისტური ფილოსოფიის ტექსტებზე. ამ გავლენებმა მას საკუთარი ფილოსოფიის განვითარებისკენ უბიძგა. ღრმად ფესვგადგმული რწმენით, რომ ცხოვრებაში უფრო მეტი ტანჯვაა ვიდრე სიხარული. შოპენჰაუერის ცხოვრება არ იყო სირთულეების გარეშე. მამის სიკვდილმა, რომელსაც ზოგი თვითმკვლელობად მიიჩნევს, და მღელვარე ურთიერთობამ დედასთან, პოპულარულ მწერალთან, შეიძლება ჩამოაყალიბა მისი პირკუში შეხედულება ცხოვრებაზე. მან თავისი ცხოვრება შედარებით გაურკვევლობაში გაატარა. მისი იდეები მხოლოდ სიცოცხლის ბოლო წლებში იყო აღიარებული. შოპენჰაუერის ფილოსოფია არის მოგზაურობა ადამიანის არსებობის ბნელ მხარეს. ის ამტკიცებდა, რომ სამყაროს განუწყვეტელი და დაუოკებელი სურვილი, ანუ ნება ამოძრავებს. ეს ნება ბრმა და ირაციონალურია და ის მთელი ჩვენი ტანჯვის წყაროა. ჩვენ სამუდამოდ ვრჩებით ამ ნების პატიმრებად, ჩვენი სურვილებითა და საჭიროებებით შეკრული. შოპენჰაუერის აზრით, ბედნიერება უბრალოდ ტანჯვის არარსებობაა, მოკლე შესვენება ტკივილითა და საჭიროებით სავსე ცხოვრებაში. მისი იდეები რევოლუციური იყო და წინ უსწრებდა თავის დროს, რაც ღრმა გავლენას ახდენდა შემდგომ მოაზროვნეებზე: ფრიდრიხ ნიცშე, რიჩარდ ვაგნერი, ზიგმუნდ ფროიდი, ალბერტ აინშტაინი. ყველა აღიარებს შოპენჰაუერის ფილოსოფიის გავლენას საკუთარ ნაშრომებზე. დღესაც კი მისი იდეები რეზონანსდება და გვთავაზობს პრიზმას, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ადამიანის მდგომარეობა მთელ მის უხეშ და ხშირად მტკივნეულ რეალობაში. შოპენჰაუერის ფილოსოფია ხატავს არსებობის პირქუშ სურათს, მაგრამ იყავით მომთმენი, როდესაც მის აზრებს ჩაუღმავდებით. სამყარო შეიძლება ციხე იყოს და ცხოვრება ტანჯვით იყოს სავსე, მაგრამ როგორც ვნახავთ, შოპენჰაუერის ფილოსოფიაში უფრო მეტია, ვიდრე თვალში გვხვდება. ეს არის მოგზაურობა ჩვენი არსებობის გულში, მოგზაურობა, რომელიც გვპირდება იყოს ისეთივე სასწავლო, როგორც რთული. მოდით ერთად გავაგრძელოთ ეს კვლევა. შოპენჰაუერის ფილოსოფია ეფუძნება იდეას, რომ ცხოვრება ტანჯვაა. არტურ შოპენჰაუერის მსოფლმხედველობა უდავოდ მკაცრი იყო. მან დაინახა ცხოვრება არა როგორც მხიარული მოგზაურობა, არამედ როგორც მუდმივი ბრძოლა ტანჯვით. ამან მიიყვანა იგი თეორიამდე, რომ არსებობის გაგების გასაღები მდგომარეობს არა ბედნიერების ძიებაში, არამედ ტანჯვის შემცირებაში. შოპენჰაუერისთვის ცხოვრება ტკივილსა და მოწყენილობას შორის მოქცეულ ქანქარას ჰგავდა. როდესაც ჩვენ არ ვიტანჯებით, ჩვენ მოწყენილი ვართ. და როდესაც ჩვენ არ ვართ მოწყენილი, ჩვენ ვიტანჯებით. ეს იმიტომ ხდება, რომ ის სურვილს განიხილავდა, როგორც ყველა ტანჯვის ძირეულ მიზეს.
შოპენჰაუერის ფილოსოფია ასევე ეფუძნებოდა ნების იდეას. მას შეეროდა რომ ეს ნება, ბრმა, ირაციონალური ძალა აკონტროლებს მთელ ბუნებას, მათ შორის საკუთარ თავს. სწორედ ეს ნება აძლიერებს ჩვენ სურვილებს, გვამყოფებს მუდმივი სწრაფვის მდგომარეობაში და შემდგომში მუდმივი ტანჯვის მდგომარეობაში, მაგრამ ჯერ არ დაეცესულით. შოპენჰაუერმა ასევე შესთავაზა გამოსავალი ტანჯვის ამ ციკლიდან. მან წამოაყენა თეორია, რომ სურვილების დათმობით და ჩვენი საჭიროებების შემცირებით ჩვენ შეგვიძლია შევამსუბუქოთ ჩვენი ტანჯვა. ეს არის ის, სადაც ის განსხვავდება მრავალი სხვა ფილოსოფოსისგან, რომლებიც ხშირად ბედნიერებას და სიამოვნებას აყენებენ ცხოვრების საბოლოო მიზნებად. მეორე მხრივ, შოპენჰაუერი ამტკიცებდა, რომ საუკეთესო, რისი იმედით შეგვიძლია გქონდეს, არის ჩვენი ტანჯვის მინიმუმამდე შემცირება. ეს პერსპექტივა შეიძლება უსიამოვნო ჩანდეს, მაგრამ აღსანიშნავია, რომ შოპენჰაუერის ფილოსოფია არ არის სასოწარკვეთილებაზე მიცემა. ეს არის ცხოვრების ბუნების გაგება და მასთან გამკლავების გზების პოვნა, რაც შეიძლება ნაკლები ტანჯვით. შოპენჰაუერის ფილოსოფია ასევე გვთავაზობს ბედნიერების უნიკალურ პერსპექტივას. მისი თქმით, ბედნიერება არ არის მდგომარეობა, რომელსაც ჩვენ მივახწევთ. ამის ნაცვლად, ეს მხოლოდ ტანჯვის არარსებობაა. როდესაც ჩვენ არ გვგრძნობთ ტკივილს, ან არ გვსურს ისეთი რამ, რაც არ გვაქვს, ჩვენ განვიცდით იმას, რასაც ბედნიერებას უწოდებთ. მაგრამ ეს მდგომარეობა გარდამავალი და მყიფეა. ის ყოველთვის დამოკიდებულია შემდეგ სურვილზე, რომელიც გვიპყრობს. სინამდვილეში, შოპენჰაუერმა შემოგთავაზა რადიკალური გადახედვა იმის შესახებ, თუ როგორ ვუყურებთ ცხოვრებას. მან გვთხოვა ყურადღების გადატანა ბედნიერებისკენ სწრაფვიდან ტანჯვის შემსუბუქებამდე, ჩვენი გაუთავებელი სურვილების დაკმაყოფილების მცდელობიდან, რომ ვისწავლოთ, როგორ ვიცხოვროთ ნაკლები სურვილებით. მან მოგვიწოდა ჩვენ დაგვენახა, რომ ჩვენი მუდმივი სწრაფვა მეტისკენ არის ჩვენი ტანჯვის ძირეული მიზეზი და რომ ნაკლებად მტკივნეული არსებობის გასაღები მდგომარეობს ამ შეუპოვარი ნების მოთვინიერებაში. ამრიგად, მიუხედავად იმისა, რომ შოპენჰაუერის ფილოსოფია შეიძლება პირგუში ჩანდეს, ის ასევე გვთავაზობს პრაგმატულ და შესაძლოა გამათავისუფლებელ შეხედულებას ცხოვრებაზე. ეს არის შეხსენება, რომ ჩვენი გაუთავებელი დევნა ბედნიერებისკენ შეიძლება იყოს უშედეგო და რომ ალბათ საუკეთესო რამ, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, არის შევეცადოთ, შევამსუბუქოთ ჩვენი ტანჯვა. შოპენჰაუერის აზრით, ჩვენს არსებობას ტანჯვა ახასიათებს და ბედნიერების ან სიამოვნების ნებისმიერი მომენტი მხოლოდ ხანმოკლე შესვენება ამ ნაგულისხმევი მდგომარეობიდან. ასე რომ, ზუსტად რამდენად გავს ცხოვრება ციხეს შოპენჰაუერის აზრით? ეს არის კითხვა, რომელსაც ახლა ჩაუღრმავდებით. შოპენჰაუერის ფილოსოფია, რაც არ უნდა პირკუში და გააზრებული იყოს, ციხის ცხოვრების ნათელ სურათს ხატავს. ჩვენ დავიბადეთ ამ სამყაროში არჩევანის გარეშე, ხმის მიცემის უფლების გარეშე, სადაც ვართ, ვინც ვართ და როგორც ვართ. ისევე როგორც პატიმრები ჩვენ აღმოჩნდით შეთრეული არსებობაში, შეზღუდული დროის ლიმიტებით და ჩვენი გარემოებებით. ფილოსოფოსი ამტკიცებდა, რომ ჩვენს არსებობას ახასიათებს ტანჯვა და ყოველდღე გვაახლოვებს ჩვენს გარდაუვალ დასასრულთან. თითქოს სამუდამო პატიმრობას ვიხდიდით და ყოველი წკრიალა მომენტი ცივი ქვის იატაკზე ციხის მცველის კვალს ეხმიანება. ჩვენ პატიმრები ვართ და სიკვდილის საბოლოო გათავისუფლებაა. შოპენჰაუერის ფილოსოფია ოსტატურად ასახავს პარალელებს ცხოვრებასა და ციხეს შორის. იფიქრეთ იმ შეზღუდვებზე, რომელთა წინაშე ვდგავართ. ისევე როგორც პატიმრები შეზღუდულნი არიან მათი საკნების ფიზიკური კედლებით, ჩვენ შეზღუდულები ვართ. ჩვენი შეზღუდვები შეიძლება არ იყოს ფიზიკური კედლები, მაგრამ ისინი ისეთივე რეალურია. ჩვენ შებოჭილნი ვართ დროის ჯაჭვებით, ჩაკეტილი საკუთარ გონებაში, შეზღუდული ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანებით და სოციალური ნორმებით და მოლოდინებით. და შემდეგ არის არჩევანის ელემენტი, უფრო სწორად მისი ნაკლებობა. ისევე როგორც პატიმრები, ჩვენ არავირჩიეთ აქ ყოფნა. ჩვენ არავირჩიეთ ჩვენი ოჯახები, ჩვენი სხეულები, გონება ან ჩვენი გარემოებები. ჩვენ შემოგვაგდეს ამ სამყაროში ჩვენი თანხმობის გარეშე, რის გამოც ჩვენ დავაბიჯებთ ცხოვრების ლაბირინთში, როგორც ჩვენ შეგვიძლია. უფრო მეტიც, ჩვენ არ შეგვიძლია დავტოვოთ ეს სამყარო ჩვენი ვადის დასრულებამდე. ჩვენ მიჯაჭული ვართ ამ არსებობასთან, სანამ სიკვდილი არ მოვა. ისევე როგორც პატიმარი, რომელიც ელოდება სასჯელის დასრულებას. შოპენჰაუერი ვარაუდობს, რომ ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ სასჯელის ნაადრევად დასრულება, ამა თუ იმ ხერხით. ეს შედარება შეიძლება უსიამოვნო ჩანდეს, მაგრამ ის გვთავაზობს უნიკალურ პერსპექტივას ადამიანის მდგომარეობის შესახებ. შოპენჰაუერის ფილოსოფია, მიუხედავად იმისა, რომ შემზარავია, ხელს უწყობს ჩვენი არსებობის კრიტიკულ ანალიზს. გვიბიძგებს კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენოთ, გამოვიკვლიოთ და გამოვიწიოთ სტატუს-კვო.
ეს შეიძლება არ იყოს ყველაზე დამამშვიდებელი ფილოსოფია, მაგრამ ეს რა თქმა უნდა აფიქრიანებს. მაშ რა შეგვიძლია გამოვიტანოთ შოპენჰაუერის არსებობის ციხიდან? აზროვნების ეს მატარებელი გვაიძულებს გადავხედოთ იმ ძირითად პუნქტებს, რომლებიც განვიხილეთ. მე-19 საუკუნის ფილოსოფოსმა არტურ შოპენჰაუერმა სიცოცხლესა და ციხეს შორის საოცარი პარალელი გააავლო. ხაზგასმით აღნიშნა ჩვენი არჩევანის ნაკლებობა აქ ყოფნაში და ტანჯვის გარდაუვალობა, ტრაგედიები, შფოთვები და უბედურებები ჩვენს არსებობაში. ეს პერსპექტივა მიუხედავად იმისა, რომ უსიამოვნოა, გთავაზობთ უნიკალურ ლინზას, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია შევხედოთ ადამიანის მდგომარეობას. ის გვაიძულებს დაუპირისპირდეთ ცხოვრების მკაცრ რეალობას, მაგრამ ამავე დროს გვიბიძგებს ვეძებოთ ტანჯვის შემცირების გზები და ვიპოვოთ აზრი ჩვენს შეზღუდვებში. შოპენჰაუერის ფილოსოფია შეიძლება არ იყოს ბედნიერების რეცეპტი, მაგრამ ის უზრუნველყოფს ღრმა გაგებას იმ სამყაროს შესახებ, რომელშიც ვცხოვრობთ. ეს გვაიძულებს ეჭქვეშ დავაყენოთ არსებობის ბუნება და ჩვენი ადგილი მასში. ყოველივე ამის შემდეგ, არის თუ არა ცხოვრება ციხე ან სათამაშო მოედანი, შეიძლება დამოკიდებული იყოს ჩვენს თვალსაზრისზე. მაგრამ ერთი რამ დანამდვილებით არის. შოპენჰაუერის ფილოსოფია გვაიძულებს ჩვენი არსებობა სრულიად ახალ შუქზე დავინახოთ.